Hey, მოგესალმებით, მეგობრებო და დღეს მინდა განახოთ გუშინას ტემიდან დაგდებული აიტემი CS:GO-ში. ეს აიტემი გამოვიდა 3-4 დღის წინ. ახალი ნივთია, ახალი დამატებულია, ასე რომ თქვენ ნახეთ ახლა ჩემი რეაქცია, როცა რენდომად ამომიგდო, არც კი მოველოდი, უბრალოდ თამაშობდი ჩემთვის სტრიმზე Wingman-ს და ამომიგდო ესე და რავი, ხა კი ჩემი რეაქცია ნახე. ერთი ხომ მოყალი აი ის გაედო. აჰა, ახაც გოლნოაზე ჩამო, ოპა, რაღაც დროპი, მაგრამ ახაც გოლნოაზე ჩამოვარდით. ანუ ჩვენ ეხა დირანკერებს როს მეულები ბიჭო ამას შეხედი რა დავაგდი რა დაკალიფეთ ეს ბიჭო არ გამ ახალი кейსი დავაგდი ახალი кейსი დავაგდი გავკიშდები ბიჭო ხო არ მეღა ბიჭო ეს რა დავაგდეთ არა და ვერ მიხვდი რა თავიდან რა ერთი ორი წამი ეს кейსი რა ღირს ერთი წამი აღარ მაქვს იმა ჩიქო და ის ხონე და გავარ ამას ეც მეჭი აა ჩამოვიდნენ მაგრამ რა იკეთე სამდენად რა ღირს სამი აუ წამ 20 აი მაშინ რომ დაიძრე მე რატომ ეს